çıkar mıyım daha? Ne oldu bize başta bak la bak. ავტომობილები არის აქტუალური თანამედროვე სამედიცინო პირველადი დახმარების აბსოლუტურად ყველანაირი სისტემით. მთავარი მომენტი რაც გვინდა რომ ჩვენ ამით მივედით რომ უკვე ფაქტიურად ჩვენ ავტოპარკში აღარ აქვს არც ერთი უკვე ძველი და ვადაგასული და ამ შემთხვევაში არასათანადო დახმარებისთვის გამოწეული ავტომობილები. პარალელურად ამასა მიდის კადრების გადამზადებაც უწყვეტი სამედიცინო განათლების ეგიდით. Da გამომდინარე აქედან უფრო ხელმისაწვდომი იქნება და უფრო თანამედროვე პირველ გადაუდებელ დახმარებას მიიღებენ ჩვენი მოსახლეობა და ჩვენი სტუმრები.